საღამომშვიდობისა, თქვენ უყურებთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ ლესის მოსახლეობა სავალა გზაზე ხიდის გაფართოებას ითხოვს. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. 2011 წელს სოფლის მხარდამჭერი პროგრამით სოფელ ლესაში გზის მონაკვეთი მოიხრეშა, რომელიც ადგილობრივი მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანი იყო. თუმცა დაპირება იმის შესახებ, რომ ხიდის გაფართოება მოხდებოდა, ჯერჯერობით დაპირებად ვერ რჩება. ეს გზა არის ჩვენი სოფლის მთავარი გზიდან შემავალი, აქ ემსახურება მთელ მეზობლებს, რა ვიცი, ხალხს, მანქანებს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გააკეთა, მაგრამ ჩვენთვის იყო უფრო საუკეთესო და უფრო კარგი, რომ ეს მოკლე მონაკვეთი რომ მოხრეშილიყო კიდევ. და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა და ვართ კმაყოფილი, მაგრამ ეგ არის მთავარი და მთავარი. ახლა აქ წყალი დგება. დაახლოებით ერთი, რა ვიცი, 9 მეტრაზე მეტი იქ არ ვარგა ხიდი. წყალი წმის დროს დიდება და ეცხირება შით ყველაფერი. ვიწრო არის, ძალიან ვიწრო არის. აი, ხელა წყალი დგება. ხო და იქიდან მე წყალს ვერ ატარებ და გადმოდის მე ამ იმაში თლათ. შუგაში და აგერ აქამდე მოდის წყალია. სულ წყალი დგება, ვერც ფეხით გავდივარ და მაშინითაც უჭერს, მაშინათაც. აგერ აქედან გადმოდის თვითონ წყალი. და ჩაშანი იყო, თან იაღვარი გადადიოდა. ესე აი დაანგრია ყველაფერი. ხრე გზას გაბუჭა ყველაფერი. ამას გაღება უნდა ბოგის და გაფართოება. სოფელ ლესის მკვიდრი ადგილობრივი ხელისუფლების წინაშე პრობლემებს პრიორიტეტების მიხედვით აყენებენ და მათ გადაჭრას ეტაპობრივად ითხოვენ. სამოქალაქო განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებმა გურიის არასამთავრობო ორგანიზაციებთან ქვეყნის დეცენტრალიზაციის საკითხებზე იმსჯელეს. რეგიონული განვითარების სტრატეგიების მიმდინარე პროცესი, ქვეყნის დეცენტრალიზაცია, გამოწვევები და პერსპექტივები. ეს გახდა დღევანდელი დისკუსიის თემა, რომელიც სამოქალაქო განვითარების სააგენტოს სიდას ფასილიტაციით გაიმართა. დისკუსიაში მონაწილეობა გურიაში მოქმედმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა მიიღეს. NGO სექტორის წარმომადგენლებმა ყველა ის შეკითხვები დასვეს, რომელიც თვითმმართველობის ახალ კანონპროექტთან მიმართებაში გაუჩნდათ. ჩვენ გვაქვს ყველაზე მეტი კითხვები უკვე იმასთან მიმართებაში, რომ ქვედა დონეზე, სადაც უკვე სოფლის დონეზე ხდება თვითმმართველობების განხორციელება, თუ როგორ მივა ეს სერვისი მოსახლეობამდე, ანუ როგორ გამოიყენებს მოსახლეობა, სოფლის მოსახლეობა ხელისუფლების განხორციელება სოფლის დონეზე. აი საუბარი არის უფრო ძირითადად უკვე საზოგადოებრივ თვითმმართველობებზე, რომელიც უნდა შეიქმნას თითოეულ სოფელში. ჩვენ ვთვლით, რომ სამოქალაქო სექტორმა უნდა შეუწყოს ხელი სწორედ ინფორმაციის გავრცელებას, საზოგადოების უფრო მეტ ინფორმირებულობას და აქაც ვხედავთ ჩვენს როლს და ბუნებრივია ჩვენ ორიენტირებულები ვართ მხოლოდ და მხოლოდ თანამშრომლობაზე და ფაქტურად სამოქალაქო სექტორიც მიიღებს წვრილს და მიიღებს მონაწილეობას ინფორმაციის გავრცელებაში და მოსახლეობის ინფორმირებულობაში. სამოქალაქო შეხვედრები აქტიურ ფაზაში გადადის. აღმოსავლეთის საქართველოს შემდეგ ინტენსიური დისკუსიები უკვე დასავლეთ საქართველოში მიმდინარეობს. ეროვნული ფრონტი რესპუბლიკურ პარტიას არასახელმწიფოებრივ ქმედებაში ადანაშაულებს. ეროვნულმა ფრონტმა ხელისუფლებას მოუწოდა რესპუბლიკური პარტია კოალიციიდან გარიცხოს. არასამთავრობო ორგანიზაციამ პარტია არასახელმწიფოებრივ ქმედებაში დაადანაშაულა. ეროვნულმა ფრონტმა რესპუბლიკური პარტიის წინ აქცია გამართა და ახალქალაქის საკრებულოს რესპუბლიკელი წევრების მოთხოვნა სომხურისათვის რეგიონული ენის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით გააპროტესტა. აქციის მონაწილეთა თქმით აღნიშნული ინიციატივა ეთნიკურ უმცირესობაში სეპარატიზმს გააღვიძებს და მათ ქართულ საზოგადოებაში ინტეგრაცია შეუშლის ხელს. გაუქმდეს რეგიონული მოწყობის მოდელი, არა აფხაზეთის რკინიგზის გახსნას ცალმხრივი დათმობის პირობებში და არა ეგრეთ წოდებული თურქი მესების შემოსახლებას. რესპუბლიკური პარტიის ოფისთან შეკრებილმა საზოგადოებამ დღეს აღნიშნული საკითხები გააპროტესტა. ეროვნული ფრონტი გარკვეული მოთხოვნებით, რომელიც პირველ რიგში წარმოიჭრა რესპუბლიკური პარტიიდან წამოჭრილი საკითხიდან, კერძოდ რეგიონალური ენების დაკანონება. რეგიონალური ენები წარმოადგენს იმ უდიდეს ეროვნულ საფრთხეს, რომელსაც შეუძლია რეალურად დაშალოს და დააკუცმასოს საქართველოს დაყოს ქართულთა ეროვნული ორგანიზმი იმის მაგივრად რომ ჩვენ ხელს უწყობდეთ აქ საქართველოში ეთნიკური უმცირესობების მაქსიმალური ინტეგრაციას ქართულ ეროვნულ ორგანიზმში ხდება იმ პოლიტიკის გატარება მტრული ძალებისგან რომელიც პირიქით ქართულ საზოგადოებას დაშლის და წაიყვანს რეგრესისკენ. მეორე მოთხოვნა არის გასაგებად ჩამოყალიბებული რომ არ შეიძლება თურქი მესხების აქ შემოსახლება, იმიტომ რომ გასაგებია მათი წარმომავლობა და ფესვები, მაგრამ დღეს საქართველოში დგას ეთნიკური კატასტროფის რეალური საფრთხე, დემოგრაფიული კატასტროფის საფრთხე. რეგიონული მოწყობა სვეწინააღმდეგები და მიგვაჩნია არასწორად, იმიტომ რომ სწორად რეგიონული მოწყობისგან გამომდინარე, ამ სისტემიდან გამომდინარე, წამოიჭრა იგივე ეს რეგიონული ენების
შემოღების საკითხი. ჩვენ კარგად ვიცით, რომ გამსახურდია საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა საქართველოში შემოიღო პრეფექტურები. არ შემოუღია საქართველოს პირველ პრეზიდენტს რეგიონალური მოწყობა. ამიტომ ჩვენ ვითხოვთ, რომ აღდგეს სწორედ პირველი პრეზიდენტის მიერ შემოღებული პრაქტიკა და საქართველოში უნდა შემოღებული იქნეს სარაიონო დაყოფა და რეგიონული დაყოფა. საქმე იმაშია, რომ ახალი კანონპროექტის გატანა უნდათ პარლამენტში რეგიონული ენების შემოღება და მინიმუმი, რასაც ვითხოვთ, ისაა, რომ ახსნან და განმარტონ რისთვის ეს რას მოგცემს რაციონალურად. აი სახელმწიფოს რას მისცემს, როცა სახელმწიფო ენა არ იციან ჯავახეთში და ქვემო ქართლში გაუგებარია რატო აძლევს შენ რეგიონული ენის სტატუსს. ჩვენ ვითხოვთ, რომ მინიმუმი განმარტება მაინც მოგცენ ამისი. რაშია საჭირო, რითი არის გამართლებული და ვის ინტერესებს ემსახურება. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ვანო მერაბიშვილი ხელისუფლებას დახმარებას თავაზობს. ვანო მერაბიშვილის განცხადებით, მათი დამსახურებით ჯავახეთში სომხური ენის სტატუსი არავის განუხილავს. აქედან გამომდინარე, მისი თქმით, სასაცილოა, როდესაც ხელისუფლება ცდილობს მომხდარზე პასუხისმგებლობა ნაციონალურ მოძრაობას გადააბაროს. ახალქალაქის საკრებულოს წევრები უმცირესობის ენების შესახებ ევროპულ ხარტიის რატიფიცირების მოთხოვნით პარლამენტის თავმჯდომარესთან მიმართავენ. მე მინდა შევთავაზო ხელისუფლებას. გამოიყენოს ჩვენი გამოცდილება, მე მზად ვარ შევხვდე ნებისმიერ სახელმწიფოს წარმომადგენელს და შევთავაზო, მივცე რჩევა, მივცე კონსულტაცია, გამოვიყენო ჩემი პირადი გამოცდილება იმისათვის, რომ ამ რეგიონში ეს რაც მოხდა რამოდენს ეს წინ, როდესაც პირდაპირ გეტყვით და ეხლა მცდელობაა, რომ ეს ყველაფერი დაბრუნდეს ნაციონალურ მოძრაობას. ქართული ოცნების კოალიციის შემავალი პარტიების ინიციატივით დღის წესრიგში დადგა საკითხი სომხური ენისთან დაკავშირებით. მე მინდა გითხრათ, რომ თვითონ ეს დადგენილება პროვოცირებული იყო ოცნების მიერ, იმიტომ რომ ეს იყო პროვოცირებული ცენტრალურმა ხელისუფლებამ მოსთხოვა ახალქალაქის გამგეობას დაეყენებინათ, მხარი დაეჭირათ საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის. თქვენ ახლა მოგეხსენებათ, ვისი ინიციატივა დღეს საკონსტიტუციო ცვლილებები და ამ ეგიდით, რომ თითოეულ საკრებულოს წევრს და მინდა გითხრათ, რომ ახალქალაქში საზოგადოებრივი აზრი არის ისეთი, რომ თუ ეს საკითხი დადგებოდა დღის წესრიგში, თითოეული საკრებულოს წევრი, ვერცერთის ადგილობრივი საკრებულოს წევრი ამ საკითხის წინააღმდეგ ხმას ვერ მისცემს. ჩვენ ამ ბოლო 9 წლის განმავლობაში ვაკეთებდით იმას, რომ ეს საკითხი საერთოდ ევროკავშირის ეგიდით სამხედრო ოპერაციები იწყება. საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილის განცხადებით, საქართველოს ევროკავშირის ეგიდით გამართულ სამხედრო ოპერაციებში მონაწილეობის საკითხს განიხილავს. დავით ზალგანიანის ეს არ იქნება სამხედრო შენაერთების დონეზე მონაწილეობა. ეს შეიძლება იყოს ექსპერტების რჩევლების მხრივ ჩართულობა, განმარტავს მინისტრის მოადგილე. საქართველოს აქტიურად არის ჩართული ევროკავშირის ეგიდით, არა მარტო იცით თქვენ რომ ნატოს ეგიდით გამართულ სამხედრო ოპერაციებში, ასევე ჩვენ განვიხილავთ ევროკავშირთან თანამშრომლობის ფარგლებში საქართველოს მონაწილეობას, შესაძლო მონაწილეობას ევროკავშირის ეგიდით გამართულ სხვა სამხედრო ოპერაციებში, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ სუფთა სამხედრო თვალსაზრისით იქნება, ანუ შენაერთების დონეზე, ან სამხედრო ქვედანაყოფების დონეზე, შესაძლებელია ეს იყოს ექსპერტების დონეზე, ანუ მრჩევლების დონეზე ჩართული. ამ ეტაპზე მხოლოდ ამით შემოვიფარგლები, როგორც კი ჩვენ მეტი სიცხადე გვექნება, ბუნებრივია ამის შესახებ აუცილებლად, მაგრამ ეს არ იქნება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამხედრო შენაერთების დონეზე, ეს იქნება მრჩევლები. 22-ე ეროვნული ჩემპიონატის მეორე ტური ფრენბურთში, რომელსაც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სპორტის განვითარების ცენტრი მასპინძლობდა, დასრულდა. დასრულდა 22-ე ეროვნული ჩემპიონატის მეორე ტური მამაკაცებს შორის. ბოლო შეხვედრა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტსა და ბათუმის შორის შედგა, რომლის საფუძველზეც ფლეი-ოფში მოთამაშე 4 გუნდის სტატისტიკური მონაცემები გარკვეული გახდა. ოზურგეთმა 2 მოგება ბათუმთან და ცაგერთან აჩვენა, თუმცა 4-ელში მოხვედრა ვერ შეძლო. საბოლოო შედეგებით პირველ ადგილზე 6 გუნდიდან თბილისი გავიდა, მეორეზე ყვარელი, მესამე ადგილი საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს ერგო, ხოლო მეოთხე ადგილს ქულების მიხედვით ბათუმი დასჯერდა. აღნიშნული 4 გუნდი ქალაქ თბილისში მესამე ტურში იბრძოლებენ გამარჯვებისთვის. სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ პირველად ოზურგეთი მასპინძლობს ესეთი რანგის ტურნირს, საქართველოს ჩემპიონატს უმაღლეს ლიგაში მამაკაცებს. ამაში ძალიან დაგვეხმარა ჩვენ ადგილობრივი ხელმძღვანელობა, სპორტული განვითარების ცენტრი და გურიის ეპარქია. ხოლო რაც შეეხება თვითონ შეჯიბრს, 15 თამაშიდან 6 თამაში დამთავრდა 3-2 შედეგით, რაც იმას ნიშნავს, რომ დრამატულად მიმდინარეობდა თვითონ შეჯიბრი. საკმაოდ დაძაბული თამაშები იყო, მეორე ტური იყო, როგორც
აქ ჩატარდა გურიაში. რა თქმა უნდა, მოხარულები ვართ, რომ პლეიოფში გავედით, ჯერჯერობით პირველ ადგილზე გავედით, ანუ გუნდებში პირველ ადგილზე ვართ და მე მგონი იმედიც გვაქვს, რომ ალბათ სადღაც ჩემპიონებიც გავხდებით. ეგ უფრო თბილისში გადაწყდება ბოლო ტურში. მარტისთვის ბოლოს 22 ჩემპიონატის მეორე ტურ სპორტის განვითარების ცენტრი ქალებს შორის უმასპინძლებს. ეხლა ჩვენს ეთერში ამინდის პროგნოზის დროა, რომელსაც ნათია მუქერია გაგვაცნობს. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და გაგაცნობთ ჩვენს რეგიონში მოსალოდნელ ხვანდელი დღის ამინდის პროგნოზს. ოზურგეთში ხვალ სინოპტიკოსები ვარაუდობენ ნალექიან ამინდს, თუმცა დღის მეორე ნახევარში ნავარაუდები არის. ნაწილობრივ მზიანი ამინდი ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება დღისი 14 გრადუსი, ღამით კი იქნება 8 იქროლებს ცვალებადი მიმართულების შედარებით გრილი ჰაერის მასა. ლანჩხუთში ხვალისთვის ასევე მოსალოდნელია წვიმიანი ამინდი, თუმცა დღის მეორე ნახევარში სავარაუდოა, რომ გამონათოს მზემ ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა აქ დაფიქსირდება 18 გრადუსი, მინიმალური კი იქნება მხოლოდ 9 იქროლებს. სამხრეთიდან აღმოსავლეთისკენ მიმავალი შედარებით გრილი ჰაერის მასა. ჩოხატაურში ხვალისთვის ასევე ნავარაუდები არის. ნალექიანი ამინდი დღის მეორე ნახევარში აქაც შესაძლოა გამოვიდეს მზე ჰაერის მაქსიმალური და მინიმალური ტემპერატურა დღე-ღამის განმავლობაში კი დაფიქსირდება 4-16 გრადუსი იქროლებს ცვალებადი მიმართულების გრილი ჰაერის მასა. ეს გახლავთ ხვანდელი დღის ამინდის პროგნოზი, მეკეთილის სურვილებით გემშვიდობებით. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგვაცნო. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ახალი ამბებით ხვალ დაგვიბრუნდებით. კარგ გაბრძანდებოდეთ.